18 და 50. გამარჯობა ქალბატონი ქალბატონი. მოდი დღეს მე დაგპატიჟებ. ვადა! ჩაკა! ნახე. ნიკოშ! ნამდვილი ოჯახის კაცი. მოდი ერთჯერზე იყოს. აა! მოდი. როგორ ხარ ნანა? გილოცავ ნანაობას. აი ჩემ საჩქარი. ჩაკა! კვენი არის 47 და 20. ოპ, ძალიან ბევრია. გადაიხადეთ საქართველოს ბანკის ბარათებით და მოიგეთ 10, 30, 50000 ლარი და 16000 დამატებითი ფულადი პრიზი. არ გაუშვათ არც ერთი შანსი. ბარათით გადახდა საქართველოს ბანკის პოსტ ტერმინალით მომგებიანია.